4 მილიონი ბრალდება ჩვენ მონასტერს. ეს იყო გარკვეული წინაპირობა იმისა, 4 მილიონი ბარდება. აი იმ მოწნულში იყრებოდა ეს ფულები. გასაგებია. ანუ ფინანსური საკითხი, სად წავიდა? ძირითადი საკითხი მაინც ფინანსურია. არა, გეხვეწები. არ მინდა რომ ეს გავიდეს გარეთ. არ გავალ. არ მინდა, იმიტომ რომ გამომივალ აღსარების გატანა. მე პირადად აი ეს პოლარი რომ მქონდა გადაფარებული, დედაო, შენზე წამებენ ანგარებას. ამბობენ რომ შენ იღებდი ფულებს. მოვინანიე რომ ისა არა. ხო, მონანიება მილიონიც რო ქონოდა რა აღებული რომ კი მამაო მე ვცოდე და შეუმბლო. არ ვერ ვათქმევი ეს. და ამ დროს ესე იგი ერთი ის იყო საწყობივით გამოყოფილი, იქ უამრავი ბანკის კონვერტები აღმოაჩინეს და ზოგი გაუხსნელი იყო და იქ ფულები იდო. გასაგებია.